კრეატივული და აქტიური ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც აქვთ სურვილი დააფიქსირონ საკუთარი აზრი და ჩაერთონ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაში, არასამთავრობო ორგანიზაცია ინტერნიუსმა ვიდეო კონკურსი „ჩემი არჩევანი“ გამოაცხადა. ვიდეო კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა უნდა უპასუხონ კითხვაზე, როგორ შეიძლება შეცვალოს არჩევნებმა თქვენი ცხოვრება და ატვირთონ ვიდეო ონლაინზე და გააზიარონ ორგანიზაციის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. ამომრჩეველი დაფიქრდეს არჩევნების მნიშვნელობაზე და ახალგაზრდებმა დააფიქსირონ თავიანთი შეხედულება არჩევნების შესახებ. ჩვენი მიზანია გავააქტიუროთ ახალგაზრდები და გავიგოთ მათი შეხედულებები არჩევნების შესახებ და რას ფიქრობენ, რა მნიშვნელობა აქვთ მათთვის საერთოდ ამ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. აქედან გამომდინარე გამოვაცხადეთ კონკურსი ჩემი არჩევანი. მონაწილეობის მიღებას შეუძინებენ საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც არის 16-დან 30 წლამდე. მათ უბრალოდ უნდა უპასუხონ კითხვაზე, როგორ შეიძლება შეცვალოს არჩევნებმა ჩვენი ცხოვრება, ატვირთონ ჩვენს Facebook გვერდზე ან YouTube-ზე და დაელოდონ მარტის ბოლოს, იმიტომ რომ მარტის ბოლოს გამოვაცხადებთ შედეგებს. ლაიქებისა და შეარების მიხედვით გავთვლით ყველაზე სამ საუკეთესო ვიდეო რგოლს, რომლებიც გარკვეული ბრილებით დასაჩუქრებენ..